საინფორმაციო სივრცეში საზოგადოებისთვის საინტერესო, მნიშვნელოვანი და საჭიროებული ბევრი საკითხი დაბლოკილია. ქართული ოცნების მიერ წინა ხელისუფლების კრიტიკისას ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თემა სიცრუის მანქანა მათ მიერვე დღეს წარმატებით ხორციელდება. რეალობა სრულიად არ შეესაბამება ის, რაც მედიაში შუქდება და რაც თავარია, არც ხელისუფლება არის დაინტერესებული იცოდეს თუ როგორ მიმდინარეობს უბრალო მოქალაქის ცხოვრება ჩვენს ქვეყანაში. როგორც ჩანს, ფიქრობენ, რომ თავარია მოვერიოთ იდეოლოგიურ მტერს და ხალხი მოისმის. მოითმეს და გაგებით მოიგდება ახალ სიცოცხლის მანქანაში. თავარი მესეჯი ქუთაისელებისთვის არის ის, რომ 19 აპრილს ჩვენ ქართველები უნდა შევიკრიბოთ რუსთაველის განძზე, ისათვის რომ ვთქვათ, რომ ჩვენ ვირჩევთ ევროპულ მომავალს ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ვამბობთ არა რუსეთს და კიდევ ერთხელ სამწუხაროდ ქართველებს გვიწევს ჩვენი დამოუკიდებლობის დაცვა, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის დაცვა. მსგავსი შეხვედრები საერთოდ ზოგადად მნიშვნელოვანია, თუმცა პირადად მე არც ერთ არასდროს არ მიმიღია პოლიტიკურ აქციებში მონაწილეობა, შესაბამისად ახლაც არ ვაპირებ წასვლას, მაგრამ არა იმიტომ, რომ ჩემი აზრი არ გამაჩნია, უბრალოდ ამ შეხვედრაში არასდროს არ მიმიღია პოლიტიკურ აქციებში მონაწილეობა.